Ghini სამშობლოში შემოდგომა განსაკუთრებული პერიოდია, როცა ყურძნის კრეფა კახეთიდან იწყება და რაჭა-ლეჩხუმში სრულდება. Საქართველოში ღვინის ინდუსტრია მუდმივად ვითარდება და წლიდან წლამდე მწარმოებელი კომპანიების რიცხვიც იზრდება. Დიდი საშუალო მცირე მარნები ბიო და ორგანული ღვინის მწარმოებლები სულ უფრო მეტად საუბრობენ იმაზე, რომ მსოფლიო ბაზარზე ქართული ღვინის პოპულარიზაცია მაღალი კატეგორიის სეგმენტში უნდა მოხდეს, რათა ქართულმა პროდუქტმა საერთაშორისო ასპარეზზე სათანადო ადგილი დაიმკვიდროს. Ღვინის ინდუსტრიისთვის აქტიურ პერიოდში BMG ქვეყანაში დარეგისტრირებული ღვინის კომპანიების რაოდენობით და წლიურად წარმოებული ღვინის მოცულობით დაინტერესდა და ეს ინფორმაცია ღვინის ეროვნული სააგენტოდან გამოითხოვა. Სახელმწიფო უწყების ცნობით 3 ოქტომბრის მდგომარეობით ღვინის ეროვნულ სააგენტოში 2598 ღვინის კომპანიაა რეგისტრირებული. Ამასთან ბოლო 3 წლის განმავლობაში წელს ყველაზე მეტი კომპანია დარეგისტრირდა, რომელთა რაოდენობამ 514 შეადგინა. 2022 წელს ახლად დარეგისტრირებული კომპანიების რაოდენობა 372 იყო, 2021 წელს კი 364. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით 2022 წელს ქვეყანაში წარმოებული ღვინის მოცულობა 2 მილიონი ლიტრით გაიზარდა და 191 მილიონი ლიტრი შეადგინა. Ამავე წელს ექსპორტზე 103 მილიონ ლიტრზე მეტი მოცულობის ღვინო გავიდა. Წლევანდელი მონაცემებით კი საქსტატის მონაცემებით აგვისტოს ჩათვლით საქართველოდან ექსპორტზე 169 მილიონი დოლარის მოცულობის 58000 ტონა ღვინო გავიდა. Მიმდინარე წლიდან ქართულ ბაზარზე ღვინის მწარმოებელი ახალი კომპანია პირველი გამოჩნდება, რომელიც პრემიუმ კლასის 4 სახეობას ქვევრისა და კლასიკურ ღვინოებს აწარმოებს. Როგორც მეღვინეობის აღმასრულებელი დირექტორი ირინა წერეთელი გვიყვება, კომპანია 300 ტონის ტევადობის ქარხანას ფლობს, სადაც პრემიუმ ხარისხის საფერავი ქისი მწვანე და ხიხვი ყენდება. წერეთელი ამბობს იმასაც, რომ კომპანია ამერიკაში მოლაპარაკებების წარმოებას ახორციელებს, ხოლო პირველი ბოთლი ამერიკის კონგრესის ბიბლიოთეკაში უკვე განთავსდა. Როგორც კომპანიაში ამბობენ, ყურძნის ხარის კომპანია 1 ჰექტარზე მხოლოდ 5 ტონა ყურძნის მოყვანით ინარჩუნებს. 2023 წელს ქართული ღვინის პოპულარიზაციის ხელშეწყობის პროგრამისთვის ბიუჯეტში 14 მილიონი ლარია გამოყოფილი. აღნიშნული თანხიდან 2 მილიონი ლარი მიმართულია ქართული ღვინის პოპულარიზაციის ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამისკენ, რომლის ფარგლებში მარკეტინგული ხარჯების თანადაფინანსება მხოლოდ იმ კომპანიებისთვის ხორციელდება, რომლებიც ექსპორტს პრიორიტეტულ ბაზრებსა და მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ახორციელებენ დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობის ქვეყნების გარდა. Როგორც ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი ლევან მეხუზლა BMG-ს თანაცხადებს, ამ პროგრამის ფარგლებში მეწარმეებს შეუძლიათ სახელმწიფოსგან 600000 ლარის თანადაფინანსება მიიღონ და როგორც ირკვევა სააგენტოში 40-მდე განცხადება არის შესული ამ დროისთვის. Წელს ძალიან ბევრი განაცხადია შემოსული და წლის ბოლოს ეგეც გვეცოდინება ზუსტად რამდენი დააკმაყოფილებს აი ამ პირობებს, რაც არის ამ პროგრამის ფარგლებში გათვალისწინებული. Რამდენადაც ეხლა აი ბოლოს ვიცოდი 40-მდე განაცხადი არის. Ამ გრანტის მისაღებად უნდა დააკმაყოფილო გარკვეული მოთხოვნები, რომელიც საკმაოდ მკაცრია. Და მარტივად რო თქვა, შენ უნდა დახარჯო ფული მარკეტინგში და შენ უნდა გაზარდო ექსპორტი. Ეს ორი მოთხოვნის დაკმაყო, ამ ორი მოთხოვნის დაკმაყოფილების შემთხვევაში შენ აგინაზღაურდება გარკვეული თანხა. აღმოსავლეთ საქართველოში რთველი დასასრულს უახლოვდება. წელს განსაკუთრებულად მოხშირებული სტიქიური მოვლენების გამო ყურძნის მოსავალი შემცირებულია, რაც გავლენას ღვინის წარმოებაზეც ახდენს. სტიქიით გაფუჭებული ყურძნის მოსავლისთვის სახელმწიფო ყოველწლიურად ყურძნის სუბსიდირების პროგრამას ატარებს და გაფუჭებულ ყურძნს გარკვეული თანხის სანაცვლოდ ყიდულობს. როგორც მეღვინეობა ვაზისუბნის მამულის გაყიდვების მენეჯერი გიორგი ოქრაშვილი BMG-სთან ამბობს, საბოლოო საფასო საერთო ჩამში ეს აფუჭებს. სახელმწიფო ყურძნს დაახლოებით 60 მილიონი ლარით დაასუბსიდირებს. Თავრობის გადაწყვეტილებით სახელმწიფო სტიქიით დაზარალებულ მევენახეებს დაზიანებულ 1 ჰექტარზე 3500 ლარს დახმარებას დამატებითაც გამოყოფს, რაც შეეხება ვაზისუბნის მამულს, ის 15-მდე დასახელების პრემიუმ ხარისხის ღვინოს, მათ შორის ქვევრისა და კლასიკური ბოთლის ღვინოებს აწარმოებს. Ჩურჩხელა ბოქსი მალე ესპანეთის და ამერიკის ბაზრებზე გამოჩნდება. Როგორც ქალების ნარატივში სტუმრობისას იას მეღვინეობის დამფუძნებელმა ია იმერლიშვილმა განაცხადა, ბოქსი ესპანეთის მოსახლეობისთვის 3 ნოემბრიდან იქნება ხელმისაწვდომი და ამ თარიღს არ გაცდება ამერიკის ექსპორტიც. Ჩურჩხელა ბოქსის ღირებულება 55 ლარია და როგორც ია იმერლიშვილი ამბობს, ბოქსი დიდი ფასნამატით არც საზღვარგარეთ არ გაიყიდება, რადგან კომპანია სურს პროდუქტი ყველასთვის ხელმისაწვდომი იყოს. ქართული ტრადიციული ტკბილეულის პოპულარიზაციის მიზნით და do-it-yourself კონცეფციის შექმნილია ამოავლე ჩურჩხელას ბოქსი. ში 5 ჩურჩხელის ამოსავლება საჭირო ყველა ინგრედიენტია ზუსტი პროპორციით მოთავსებული, მათ შორის ბადაგი, ფქვილი, ძაბზე ასხმული ნიგოზი, თხილი და ჩირი, ხის კოვზი და თაროს საკიდიც კი. Რეცეპტი კი, როგორც კომპანიაში ამბობენ, ქართულ, ინგლისურ და ბრაილის შრიფტზე არის დაწერილი. ბოქსში არის, რა თქმა უნდა, მზა ჩურჩხელაც, რომელიც წინანდლის მიკროზონაში მოყვანილი ყურძნის წვენისგან მზადდება.
ჩვენ ჩურჩხელის ნაწილში გადავწყვიტეთ ზუსტად იმ ასე ვთქვათ გამოძახილიდან რა გამოძახილსაც ჩვენ თვითონ ვაკეთებ და მე თვითონ მქონდა ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე. ბოქსი გავა ესპანეთში ქართული ემიგრანტებისთვის პირველ რიგში და მე დარწმუნდი რომ გააცნობს ესპანელებსაც. Ეს იქნება ნოემბრის დასაწყისში გაიგზავნება პირველი პარტია. Რა რაოდენობაზეა? რაოდენობა ახლა გადის სულ რამდენიმე ათეული ბოქსი, მცირე რაოდენობა ეს პირველი საცდელი გასვლა იქნება. Ასევე გაიგზავნება ბოქსი ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელიც უკვე გაიგზავნა, მაგრამ ახლა უკვე სარეალიზაციო ობიექტში. Ალკაში კასლენდის ტერიტორიაზე სასტუმრო 2024 წლის ივნისში გაიხსნება. ამის შესახებ კას გრუპის გენერალურმა დირექტორმა ეკატერინე თორდიამ განაცხადა. მისი თქმით, სასტუმროში 53 ჩვეულებრივი და 3 ლუქსის ტიპის ნომერი მოეწყობა. სასტუმროში განთავსების ღირებულება 1 დღე ღამის განმავლობაში დაახლოებით $150 იქნება. Შეგახსენებთ, რომ კასლენდმა საქართველოს დაცულ ტერიტორიაზე წალკის კანიონზე მოწყობილი ინფრასტრუქტურა და შუშის ხიდი ოფიციალურად 2022 წლის ივნისში გახსნა. 120 მილიონი ლარის ღირებულების ეკოტურისტული სივრცე, 240 მეტრის სიგრძის შუშის ხიდს, რესტორანს, ზიპლაინს, ველობილიქსა და 62 ვილა ჰაუსს აერთიანებს.